Kamushobas Sotskhvetis akhali ambebit ranmorzot 50-ze meti adamiani daiqopa Rusetshi Krasnodaris mkharashi mokhtari tsqaldidobis shededat. Zlieri tsumebis gamo datmorilia Krimski da Novorossiyski khalakhebshi paralizebulia mozdraoba. Stikhiis shededat dazaralebulia 13000-ze meti adamiani. Mosakhlobas ar miezodeba sasmeli tsqali. Тхотмети адамени дайгупа да 20 мети дашавда Украинаши Чернидостис олши момхтари автоаварии шедедат самзавро автобусис мцхолма саче вер даимочела да бзидан гадавида. Автобуши сул 41 адамени мқопебода дахопулеби русетис мокалакеби ариан. Автобуси Псковидан Киевис мимартулебит моцраобда. НАТО საარაცევრი სახელმწიფოებიდან ავღანეთი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მთავარ მოკავშირე სახელმწიფო დასახელდა. ბარაკ ობამას გადაწყვეტილება ქაბულში ვიზიტად მყოფმა ჰილარი კლინტონმა ავღანეთის პრეზიდენტ ჰამიდ ქარზაიც აცნობა. ამ შეტყობინებით ვაშინგტონი ომში ჩართული ავღანეთის მეტალობას არაპირებს. სახელმწიფო მდივნისა და ავღანეთის პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ იაპონიაში დონორთა კონფერენცია გაიმართება, სადაც ქაბულისთვის დახმარების გამოყოფაზე იმსჯელებენ. Minda განაცხადა რომ პრეზიდენტმა ობამამ ავღანეთი ოფიციალურად აირჩია მთავარ მოკავშირედ როგორც ნატოს არაწევრი სახელმწიფო. ავღანეთის მომავლისადმი ჩვენი მხრიდან ეს არის ძლიერი და სიმბოლური ვალდებულება. ავღანეთს აქვს გეგმა რაც ეკონომიკური რეფორმების გატარებას, ვაჭრობის განვითარებას, ინვესტიციების მოზიდვასა და კორუფციასთან ბრძოლას გულისხმობს. Minda განაცხადა რომ ინსტიტუციების მშენებლობაში პრეზიდენტ კარზაის ყოველთვის ექნება ჩვენი მხარდაჭერა. 60 წლის შემდეგ ლიბიაში პირველი თავისუფალი არჩევნები ტარდება დღეს და ხვალ მოსახლეობა საკანონმდებლო ორგანოს აირჩევს. ძალადობის გამო საარჩევნო უბნებთან მობილიზებული არიან სამხედროები. დღეს დილით უცნობმა პირებმა ვერტფრენი დაცხრილეს, რომლითაც არჩევნებისთვის საჭირო დოკუმენტები და ნივთები გადაჰქონდათ. ინციდენტის შედეგად საარჩევნო კომისიის თანამშრომელი დაიღუპა. რამდენიმე ქალაქში კი საარჩევნო უბანი დაარბიეს და დაწვეს. საცურაო ეს გამოწყობილმა ნიუ-იორკელებმა ცენტრალურ პარკში მარათონული შეჯიბრება მოაწყვეს. სირბილში ასობით ადამიანი მონაწილეობდა. ყოველწლიური შეჯიბრება ორი დღე გრძელდება. მონაწილეობა მანჰეტენზე თითქმის 3 კილომეტრის შესვენების გარეშე დაფარეს. შეჯიბრებში სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები არიან ჩართული. ძალიან ცხელა, მაგრამ ასე დრო საცურაო კოსტუმებში სირბილის სასწია მოვა. ეს მარათონი პატარა ტრადიციასავით ჩამოყალიბდა. ასეთი შემთხვევა ყოველ წელი არ ხდება და ვერც გამოდის.